Comment tu vas? Mais ouais, c'est ton nouvel esquive. Prends un starcy. Très. Encore sur ton comment. Ahali saisonine. Ahali. Rang est installé trop. Alors, chasseur tot. Ahali brawler. Lilith, comment vous êtes au coin. Arakati toshara, mais crédit et bitari toshin. Là, ça compte quelqu'un. Mais dimanche, on se bat à gros web. Alors, squad pasteris. I'm new game. Challenge გადავედი თუ 20-ზე და 30-20 მილიონზე და 30 მილიონზე უკვე ქნება შელისკინ და რაღაც მეგონა რომ 50 მილიონზე იქნება და შელისკინ მაგრამ ნუ ხო ჩემები ანუ ნენელა უფრო ცოტა მომატა ჯერ 1 მილიონი ქონდა მერე მომატა 4 მილიონი მერე მომატა 15 მილიონი და ახლა მომატა 10 მილიონი ცოტა უცნაურია, მაგრამ ნეტ კაია რომ არის 50-ზე, 50 მილიონზე და არის 30 მილიონზე. მოგეთ. თუ მიხვდებოდით ამ ვიდეოს თამბნეილიდან, ეწერა 100 აკუია მას, 100 ჯემი. 100 ჯემი უფასოდ და სიმართლეა. 100 ჯემი შეგიძლიათ აიღოთ უფასოდ, მაგრამ თლად უფასოდაც არა, სამაგოდ ბევრი ჭოლები და დრონა ჩატო თამაში. აქ ერთი სტარდროპ მილი გავხსნათ თან. და მოკლედ მინდა გასწავლოთ როგორ უნდა აიღოთ ეს. სამ გასწავლოთ ამ უფასო 100 ჯემის აღებას, უფასო 100 ჯემის აღებას. მანამდე ისიც მინდა გითხრათ რომ აი ამ კვერც ხსავსებაში მართალია ცოტა 131 ცოტა არის მაგაზე არაფერი არ თქვათ უბრალოდ დაკვირდით კვერც გვინდა 250 მე არის 500 მე არის 750 მე არის 1000 და მე არის 1250 მაგრამ არავინ დააკვირდა ჯემებს პირდაპირ მხარეს არის ჯემი 5 ჯემი 10 ჯემი 15 ჯემი 25 ჯემი აქედან შეგვიძლია ვიღოთ 55 ჯემი ანუ ფაქტობრივად ესეც არის ფულის ჩონის ერთ-ერთი ხერხი და ამას დრო აქვს 17 დღე. 17 დღეში ამის შევსება ვინ შევსებს არ ვიცი. ალბათ ის მხოლოდ ისინი შევსებენ, ვინებიც შოპში იყიდიან ამ დამატებით კვერცხებს. იმიტომ რომ სხვანაირად ჩემს შანსი არ არის შევსო ეს 30 მაკაც მაგრამ შევსოს შანსი არ არის ჩემი აზრით. ეს კვერცხებს უნდა იყიდო. სხვა შანსი არის, სხვანაირად ვერ ავიღებთ მაგას ჩემი აზრით. მაგრამ რაც შეეხება უფასო 100 ჯემს, ახლა გიტყვით. პირველ რიგში უნდა შევიდეთ Google-ში. ეს ასე მეც გადავედი Google-ში. Search-ში შევდივართ და ჩავწერთ Supercell Stores. ამოდებს ასეთ აპლიკაცია Supercell Store. შევდივართ ამ აპლიკაციაში და არის ასეთი თამაშები. Supercell-ის რამოდენიმე თამაში: Heyday, Squad Bastery, Brawl Stars, Clash Royale და Clash of Clans. ну что же я выбрал браузерси акедан ყველას აქვს მისიები გარდა squadbuster-ის squadbuster-ის ჯი არ გამოს რა მისიები ამიტომ ექნება მომავალში აი ეს squadbuster store is opening soon ну ჯერ არ არის მაგრამ ჩვენ გვინდა browser-ს შევიდეთ browser-ში ასეთი რაღაცები დაგხვდება აქ მოკლედ აქ არის ყველა ფერზე ფასდაკლება 5%-იანი 10%-იანი ასეთები რაც ჩვენთან შოპში არის მეგენი არის უბრალოდ ფასდაკლებით და ამავე ჯემები როდესაც ჩვენთან 80 ჯემი ღირს 29 ლარი ჩოლობის შოპში აქ ღირს 6 დოლარია უბრალოდ აქ დოლარებშია და ну ასე შემდეგ რა იაფებია საბოლოო ჯემში აქ ფასები ქვემოთ აი ხაზი როარი ლურჯი მაგას დავაჭერთ და ამოაგდებს ბონუს ცაკს
აქ არის ფაქტურად ბრაულ პასი ჩოლობრა უბრალოდ ფრი პასია აქ და არის ესეთი რევარდები როგორ შევსოთ ეგ კანადივართ ქვესტებში და გუქს ესეთი ქვესტები მაგრამ მე მაქვს და ვინც შეხვალთ ყველას ექნება ჯერჯერობით ასეთი ქვესტი log in to browsers on 15 days 15 გასვლას წავიკითხე მოგეთ 15 დღე უნდა იყოთ browser-ში ან 15 დღე უნდა შეხვიდეთ browser-ში დღეს პირველი დღეა და 1 დღე დამიწერა მოგეთ 25 battle ანუ მოგეთ 25 თამაშიო აი მე 4 თამაში მოგებული მაქვს 25-დან და არის მაგალითად brawl pass დახურა free pass-იო კომპლეტ brawl pass free pass მოგეთ ეს უნდა დახუროთ რა აი pass pass-ი ანუ ჩაოლებრივი უფასო brawl pass-ი არის მე მგონი ა თუ არა მოგეთ ამაზე ყიროკ ჭირდება ხო აი ეს არის plus brawl pass-ი აი მეტი როგის მეტი ფულის გადახდა რო გიწევს. ეგ არის ეს. ამას საერთოდ მე ვერ დახურობ და არც ვიყიდი და ყველას აქვს თავისი პოინტები. მაგალითად პირველს 15 პოინტი, მეორე 40 პოინტი, ამას 45 პოინტი და ბონუსებში ასე აგროვებ და ჯიმები დაუსვან სულ 100 ჯიმს გაძლევს. 100 ჯიმს გაძლევს, მაგრამ მე რო შემოდიხა 10 ჯიმი უფასოა. ეს არ არის უფასო, ეს შევავსე მომცათი ჯიმი, მაგრამ თავიდან 10 ჯიმი მეგონი უფასოა და რო შევედი ესეც შევსებული დახვდა და მოკლედ 20 ჯემი ავიღე ასე და ეს მარტო ჯემები არ არის თარტუფებსაც გაძლევს საკმაოდ ბევრს 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 13 14 15 16 17 18 18 ხო 18 სტადროფია მოკლედ თუ დავითვალე და ახლა 18 სტადროფია 20-მდე არის რა და ახლა სტადროფები და ჯემები არის 100 ჯემი და არის ძალიან კარგი ბოდას უნდა ასრულო მისიები ეს ქვესტები შესასრულებლად გაქვს 30 დღე და 20 საათი ერთი თუ რაც ბევრია და არ ვიცი ეს რატო არის ასე ნუ პრინციპში 15 დღე შემოდიო და ეს დღეზე ნაკლები არც უნდა იყოს ეს მისიები. ამიტომ რა ვიცი, ხო. ეს არის მოკლედ ყველაფერი ამ 100 ჯემის შესახებ. და ეს არის რა. აი თუ მოგეწონათ და ლაიქეთ ვიდეო. თუ არ მოგეწონათ შეგიძლიათ არ დალაიქოთ. და თუ გინდათ ისევ ასეთი ვიდეოები დაწერეთ კომენტარებში, რომ კიდევ გადავიღო ასეთი ვიდეოები, თუ თქვენ მოგეწონათ, რა თქმა უნდა. ასე რომ დავიღოთ ლილის აღების ვიდეოს, იმიტომ რომ აუცილებლად ავიღებ ლილის აუცილებლად. ასე არ დავტოვებ ამ ბრავლერს, იმიტომ რომ არ კაი ბრავლერია ვიძახიან და ესეც მართლა კარგი უნდა იყოს, ამიტომ ხო. ლილის არ დავტოვებ, მას აუცილებლად ავიღებ. და ესეც ის უსულეს იყო. კარგად, მოვაშეხეთ.